მოგესალმებით, მე ლაშა პატარაი ვარ. უკვე 11 წელია, რაც ქეიში ვსწავლობ და ვიკვლევთ რუსეთის კიბერსშესაძლებლობებს, მათ სადაზვერო აქტივობებს, სადეზინფორმაციო კამპანიებსა და პროპაგანდას. ჩვენი ტრენინგის ფინალურ სესიაში თქვენ გაიცნობით იმას, რაც აქამდე საჯაროდ არავის გაუკეთებია. თქვენ იხილავთ, როგორ მუშაობს პროპაგანდის მანქანა, რომლის მსხვერპლიც ყოველდღიურად უამრავი ჩვენი თანამოქალაქეა. ამ ეპიზოდში ჩვენ ვიხილავთ თუ როგორ კეთდება ყალბი საინფორმაციო სააგენტოები, სქემა, რომელსაც ჩვენ განვიხილავთ, განსაკუთრებით აქტუალურია საქართველოსთვის, თუმცა არ არის შეზღუდული ჩვენი გეოლოკაციით. ამ სქემით ოპერირებენ სხვა ქვეყნებშიც, მთელი მსოფლიოს მასშტაბით, ყველგან, სადაც განსაკუთრებით წარმოდგენილია რუსული პროპაგანდა და ყალბი საინფორმაციო აქტივობები და კამპანიები. ჩვენ ახლა გავუვლით იმ ნაბიჯებს, რასაც გადიან fake news-ის კამპანიის ორგანიზატორები და ასე ვთქვათ, პროპაგანდის ინჟინრები, როდესაც აკეთებენ ყალბ საინფორმაციო სააგენტოს და ამ პროცესში თქვენ თავად დაინახავთ თუ რამდენი სისუსტე, მოწყვლადობა და პრობლემა გვაქვს, რომელიც ხელს გვიშლის ამ პროპაგანდისტულ კამპანიებთან და fake news კამპანიებთან გამკლავებაში. მას ასე, პირველ რიგში, რაც ესაჭიროება ყალბ საინფორმაციო სააგენტოს, ეს არის მომგებიანი სახელი. ამისათვის ჩვენ გამოვიყენებთ რამდენიმე რესურსს. პირველი, ეს გახლავთ რეგისტრატორი დომენების. დომენი ნიშნავს სახელს, რომელსაც ესა თუ ის ვებგვერდი მოიხმარს და რომლითაც შეგვიძლია ვებგვერდზე შესვლა. ვთქვათ, რომ ჩვენ გვინდა ახალი საინფორმაციო სააგენტოს გაშვება, რომელიც მოემსახურება ყალბ ამბებს და პროპაგანდას. ამისათვის პირველი რაც გვჭირდება, ეს არის დამაჯერებლობა. ასე დროს, როგორც წესი, იყენებენ ხოლმე ისეთი ტიპის სახელებს, რომელიც შეიცავს სიტყვაზე news, medias, ან რაიმე მსგავს. მოდი ვნახოთ რამდენიმე ვერსია. იმისათვის, რომ აქტუალური იყოს ჩვენი საინფორმაციო სააგენტო, მას ერთგვარი ბრენდინგიც სჭირდება. ამ ბრენდინგს კი ბუნებრივია საჭიროება რაიმე იდეა მის მიღმა. ბოლო პერიოდში ძალიან პოპულარული გახდა სიტყვა მეტა. მას შემდეგ, რაც მარკ ზუკერბერგმა გადაწყვიტა, რომ სწორედ მეტა ერქვას ის კომპანიას Media Holdings, რომელიც მოიცავს Facebook-ს, Instagram-ს და ასე შემდეგ. მოდი ვნახოთ თუ არის თავისუფალი მეტა news მაგალითისთვის. მეტა news.g. ვამოწმებთ ამ დომენის რეგისტრატორზე nick.g, რომელიც ასევე შეგიძლიათ იხილოთ დომენიდან registration.g. და ვხედავთ, რომ აღნიშნული დომენი თავისუფალია. მეტა news.g. ფიქრობ, რომ ეს ძალიან მომგებიანი სახელი უნდა იყოს მსგავსი სააგენტოსთვის. შესაბამისად, ჩვენ ვხედავთ ვერსიებს სხვადასხვა რეგისტრატორების მიერ. იმისათვის, რომ ეს დომენი გახდეს ჩვენი, მანამ თავისუფალია, შეგვიძლია შევარჩიოთ ნებისმიერი ჩამოთვლილთაგან დომენის რეგისტრატორი. მოდით ამ ეტაპზე ავიღოთ ნებისმიერი მაგალითად ეს. კიდევ ერთი რამ, რაც დაგვჭირდება, ეს არის ელექტრონული პოსტის მისამართი. კარგი იქნება თუ ამასაც ასევე დავარეგისტრირებთ. კეთილი, ჩვენ ახლა შევქმნით ელექტრონული პოსტა ჩვენი ყალბის სააგენტოსთვის, რომელიც არის metanews@gmail.com. ეს აკაუნტი ძალიან ბევრ რამეში დაგვჭირდება, ამიტომ შევინახოთ. ნომრად შეგვიძლია მივთითოთ. ხო, ასეთ დროს არის ორი სტრატეგია. შეიძლება საინფორმაციო სააგენტოსთვის გამოყენებული იყოს ლეგენდა და სხვადასხვა რეალური მისამართები, ან შეიძლება ეს იყოს რაღაც ერთჯერადი ტელეფონის ნომერი. ეს დღეს ჩვენთან სრულიად თავისუფლად არის ხელმისაწვდომი და ძალიან იაფადაც. და ეს იქნება ძალიან საინტერესო. მეტა news-ი. მისამართი შეიძლება იყოს ნებისმიერი მაგალითად პოლიტკოვსკაიის ქუჩა. როგორც ხედავთ, ჩვენ შევიყვანეთ გამოგონილი მონაცემები, მათ შორის საიდენტიფიკაციო ნომერი და პირადი ნომერი არ არის რეალური და ჩვენ წარმატებით გავიარეთ რეგისტრაცია. მოკლედ, დომენთან ერთად ჩვენ ასევე დაგვჭირდება ჰოსტინგი, ანუ ადგილი, სადაც განვათავსებთ ჩვენი ყალბის საინფორმაციო სააგენტოს რეალურ გვერდს.
ეს არის როგორი სივრცე სერვერზე, რომელსაც ჩვენ დროებით ვქირავთ. დომენის ღირებულება არის 30 ლარი, ხოლო მოდი ჰოსტინგიც ვნახოთ. ამ ეტაპზე სასწავლო მიზნებისთვის მოდი ავარჩიოთ ყველაზე ბიუჯეტური. როგორც ხედავთ, აქ გვაქვს ოფცია დომენთან დაკავშირებული პრივატულობის, ეს გულისხმობს იმას, რომ როდესაც ჩვენს დომენურ მისამართს გადაამოწმებთ საჯარო ინსტრუმენტების საშუალებით, ინფორმაცია ჩვენ შესახებ არ იქნება ხელმისაწვდომი. ჩვენ აქ ორი ოფცია გვაქვს. თუ მივდივართ სრული ანონიმურობით, შეგვიძლია ინფორმაცია დავმალოთ საერთოდ. მეტად უფრო გაცნობიერებული მკითხველისთვის, მოდით დავტოვოთ ინფორმაცია, რადგან მეტნაკლებად დამაჯერებელი ინფორმაცია შევავსეთ ჩვენ შესახებ. კეთილი ჩვენ გვაქვს ჰოსტინგი და გვაქვს დომენი. გავაგზავნოთ. მას ასე როგორც ხედავთ, ჯამში ჩვენი აუცილებელი პრერეკვიზიტების ღირებულებაში ადგას სულ რაღაც 40 ლარს. და 40 ლარად ჩვენ შეგვიძლია ხელა კამპანიის განხორციელება. კეთილი. გადავა გადახდაზე. ჩვენ შემთხვევაში გამოვიყენებთ პლასტიკურ პარადს. კეთილი, გადახდა წარმატებით განხორციელდა. როგორც ხედავთ, ჩვენი სერვისი სრულფასოვნად გამართულია და მუშაობს. მოკლედ, ჩვენ უკვე გვაქვს შესაბამისი დომენი და სივრცე, სადაც შეგვიძლია გამათავსოთ ვებგვერდი. შემდეგი ნაბიჯი არის ბრენდინგი და ყველაფრისთვის ვიზუალური იერსახის მიცემა. როგორც წესი, მსგავსი ტიპის სააგენტოები და ინტერნეტ რესურსები არ გამოირჩევიან მაღალი ხარისხის ბრენდინგი და ხშირად მათი მარკეტინგი, ბრენდინგი, ყველაფერი, რაც აგებულია მთლიანად ეს საინფორმაციო სააგენტო, დაკავშირებულია იაფფასიან ადვილად ხელმისაწვდომ რესურსებთან, რომელიც თქვენ შეგიძლიათ მოიძიოთ. ამისათვის ბევრი დრო რომ არ დავხარჯოთ, შეგვიძლია მოვიძიოთ ონლაინ გენერატორები. მაშასე კიდევ ერთხელ რომ გავიაროთ, ჩვენ გვაქვს ჰოსტინგი, დომეინი და ლოგო. ეს ყველაფერი ძალიან მალე მოხდა. ეხლა დარჩენილია შესაბამისი ვებგვერდი. ყველაზე ხშირად ბლოგებისთვის, პუბლიკაციებისთვის და საინფორმაციო ტიპის რესურსებისთვის იყენებენ ეგრეთ წოდებულ WordPress, რომელიც სრულიად უფასოდ არის ხელმისაწვდომი. როგორც ხედავთ, ყველაფერი წესრიგშია და ამით მთლიანად საიტის ძრავი დასრულებულია. ეხლა ვნახოთ რა ხდება ვებგვერდზე. ამ შემთხვევაში ესეთი template-ი, შაბლონია, რომელიც სწორედაც რომ განკუთვნილია საინფორმაციო სააგენტოებისთვის. დავაყენოთ. კეთილი, მაქსიმალურად დამაჯერებლობისთვის ვებგვერდზე სპეციალურად შევქმნი რამოდენიმე გვერდი, რამოდენიმე სტატია, fake news-ი,
ზუსტად იმ სტილში და იმ პრინციპებით, რასაც იყენებს დღეს განსაკუთრებით რუსული პროპაგანდისტული მანქანა და როგორც ხედავთ, ვიზუალური ერთსახე საკმაოდ დამაჯერებელს ხდის ამ ყველაფერს. სწორედ ასე, უმოკლეს დროში, ჯამში ალბათ 1 საათზე ნაკლებ დროში და სულ რაღაც 40 ლარის ბიუჯეტით ჩვენ შევძელით და შევქმნით ყალბის საინფორმაციო სააგენტო სტატიებით და ამის შემდეგი ნაბიჯები იქნებოდა უკვე სოციალურ მედიაში გავრცელება, სხვადასხვა ფასიანი გვერდების შეძენა, ამ ყველაფრის ჯგუფებში გადაზიარება, მოკლედ ყველაფერი ის, რასაც ჩვენ ქართულ ინტერნეტ სივრცეში ყოველდღიურად ვხედავთ. მაშინ ასე წარმოიდგინეთ, თუ ეს შევძელით 1 საათში და მხოლოდ 40 ლარის ბიუჯეტით, როგორ მუშაობენ და რა სიმძლავრეებით მუშაობენ ისეთი სააგენტოები, რომლებიც პირდაპირ ასრულებენ კრემლის დაკვეთას და გამოყოფილია შესაბამისი რესურსებიც. ეს კიდევ და კიდევ გაკეთდა მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის, რომ მოხდარიყო ლუსტრაცია და თქვენთვის ნათლად მეჩვენებინა თუ როგორ მუშაობს fake news-ები და რამდენად მარტივია ამის კეთება განსაკუთრებით საქართველოში. დიახ, ამას ქვია მედია სააგენტო და საქართველოში არაფერი ზღუდავს და განსაზღვრავს თუ რას შეიძლება ეწოდოს საინფორმაციო სააგენტო და რას არა. ძალიან ადვილია ნებისმიერმა გააკეთოს მსგავსი რამ და პრინციპში ასეც ხდება. ყველა ვისაც არ ეძარება საკუთარი მოტივებით თუ რიგ შემთხვევაში კონკრეტული რაღაცა პროპაგანდისტული გათვლებით ახორციელებს მსგავს აქტივობებს. და როგორც ხედავთ, ეს სტატიები საკმაოდ დამაჯერებელია. აღნიშნული ლინკი ხელმისაწვდომი იქნება, რა თქმა უნდა, ჩვენ ამ გვერდს დავაწერთ, რომ ეს არის მხოლოდ სასწავლო მიზნებისთვის, რომ რაღაც შემთხვევით შეცდომაში არ შევიდეს და თქვენ შეგიძლიათ გადაამოწმოთ თავად თუ რამდენად ეფექტიანი გამოდგა ჩვენი ესეთი სასწავლო ექსპერიმენტი. იმედი მაქვს ეს ყველაფერი მოგცემთ დამატებით ინსტრუმენტებს, ახალ ხედვას, უფრო ფხიზელ თვალს, რათა უკეთ ამოიცნოთ მსგავსი ტიპის ინტერნეტ რესურსები. ჩვენს პორტალზე თქვენ შეგიძლიათ დაარეპორტოთ შესაბამის სექციაში პროპაგანდა წერტილისა ნებისმიერი მსგავსი სტატია ან და საინფორმაციო სააგენტო თუ სოციალური მედია გვერდი და ჩვენ ერთად შეგვიძლია ვიმუშაოთ იმისთვის, რომ გამოვავლინოთ მსგავსი არაჯანსაღი აქტორები და ელემენტები, ითიც ჩვენ შევძლებთ, რომ წინააღმდეგობა გავუწიოთ ძალიან არაპროპორციულ ჰიბრიდულ ომში, რომელიც სავსეა ყალბი ამბებით და პროპაგანდით.